Ოსტალიანი ბრუნდება პირდაპირ ეთერში და დღეს ჩვენ სილამაზეზე ვსაუბრობთ და დილის კონსიულიუმიც განაგრძობს ამ თემაზე საუბარს, თუმცა ჩვენ განვიხილავთ სილამაზეს და ჯანმრთელობას ერთიან კონტექსტში. და დღეს ჩვენ ვსაუბრობთ ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან და გლობალურ პრობლემაზე, რასაც სიმსუქნე ეწოდება და მასთან ბრძოლის მეთოდები. და დღევანდელი ჩვენი დილის კონსიულიუმის სტუმრები არიან ექიმი, ქირურგი, მედიცინის აკადემიური დოქტორი ბატონი დავით აბულაძე და ყველასათვის საყვარელი მომღერალი გია დავითიანი. დილამშვიდობისა, მადლობა რომ ხართ ჩვენი კონსიულიუმის სტუმრები. მოგესალმებით. ბატონ დავით, თქვენთან დავიწყებ საუბარს და ჩვენ ვსაუბრობთ გლობალურ პრობლემაზე და მრავალი დაავადების პრეკურსორზე, რასაც სიმსუქნე ეწოდება და სწორედ ამ სამედიცინო ტერმინს ვიყენებთ ჩვენ. და მასთან ბრძოლის ერთ-ერთი რადიკალური მეთოდი სწორედ არის ბარიატრიული ქირურგია. პირობითად მე რომ მოვიდე დღეს თქვენთან საოპერაციოდ, რატომ მეტყვით უარს, ანუ რა არის ჩვენება ამ ოპერაციის და როდის ვიყენებთ მას? კი ბატონო, ჭარბწონიანობა მსოფლიო პანდემიათ არის აღიარებული 21 საუკუნის, დაახლოებით მოსახლეობის 30% არის ჭარბწონიანი და მოსახლეობის სადღაც 12% არის პათოლოგიურად ჭარბწონიანი. აქედან გამომდინარე შეიძლება ითქვას, რომ სადღაც დაახლოებით 600-700 მილიონი ადამიანია ალბათ პათოლოგიურად ჭარბწონიანი მსოფლიოში. რაც შეეხება ჩვენებას, აქ არის საუბარი მხოლოდ იმ შემთხვევებზე, ანუ ოპერაციული ჩარევა ეს არის ყველაზე რადიკალური, ყველაზე ესე ვთქვათ უკიდურესი გზა ჭარბწონასთან საბრძოლოდ, როდესაც სხვა მეთოდები უკვე არის არაეფექტური და შესაბამისად უკვე პაციენტის მასად მიუხედავად სხვადასხვა დიეტისა, ცდილობისა, ფიზიკური აქტივობისა, მაინც მატულობს მეტაბოლური სინდრომის გამო და იქ ვლინდება ისეთი დაავადებები, როგორც არის თქვა შაქრიანი დიაბეტი, ჰიპერტონული დაავადება, ფილტვის ობსტრუქციული დაავადება და ესეთი ანუ წინამორბედებზე, რომელიც შეიძლება თვითონ გახდეს უკვე ესე ვთქვათ შექმნან ისეთი გამწვავებები, რომელმაც სიცოცხლის საფრთხე უშუალოდ შეიძლება შეუქმნას ადამიანს. აი სწორედ თუ არ არის ესეთი ჩივილები ჩამოყალიბებული, ან თუ არ არის იმის საშუალება, რომ უახლოეს წლებში თქვა ჩამოყალიბდება, მაშინ რა თქმა უნდა ეს ოპერაცია არ არის ნაჩვენები. ეხლა თქვენ შემთხვევაში თქვენ ჯერეთი არ აგას ჭარბიწონა ღვთისმადლით, მაგრამ მაშინ როდესაც ყოველთვის ვებრძვი. კი ბატონო, არის ფიზიოლოგიური მატება ყველა ადამიანს აქვს 30 წლიდან დაახლოებით 62-63 წლამდე აღინიშნება. მაგრამ მაშინ როდესაც არის მეტაბოლური სინდრომი ჩამოყალიბებული, ეს შეიძლება იყოს ჩამოყალიბებული თქვა ბავშვობის ასაკიდანვე, განპირობებული გენეტიკური ფაქტორები, ტრადიცია ოჯახის. ეხლა ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ ბარიატრიული ქირურგია არ უნდა იყოს მარტივი მეთოდი გარკვეული შედეგის მისაღწევად და მანამდე არსებობს ბრძოლის სხვა მეთოდები და ეს არის უკვე რადიკალური მეთოდი. კი ბატონო, ბრძოლის სხვა მეთოდები ეს დიდი ხანია ცნობილი არის. ეს არის სხვადასხვა ჯანსაღი კვების, ჯანსაღი ცხოვრების წესის სახალისება, ჯანსაღი კვების სახალისება, სპორტული აქტივობის სახალისება, რომელიც უნდა იწყებოდეს ესე ვთქვათ სკოლის ასაკიდან და ჩვენ კარგად გვახსოვს სკოლაში როცა ვსწავლობდით სპორტს ძალიან დიდი ყურადღება ექცეოდა და ეხლაც ექცევა. მაგრამ სამწუხაროდ განსხვავებით ჩვენი ბავშვობისაგან, ბატონო გია, ეხლა გაცილებით უფრო მეტი ესე ვთქვათ ცდუნება აქვთ ჩვენს ახალგაზრდობას, მიიღო მეტი კალორიები, დახარჯოთ ნაკლები ენერგია იგივე ციფრული ტექნოლოგიების გამო, თქვა სხვადასხვა ფასტფუდების გამო და ასე. კი ბატონო. ბატონო დავით, პირველად ხდება რომ ჩვენს კონსიულიუმს პაციენტი ესწრება, ჩვენთვის ყოველთვის საყვარელი მომღერალი ბატონი გია და მას დაუსვამ შემდეგ კითხვას. ბატონი გია უკვე მეგობარია ჩვენი მეგობარია, რასაკურველია, ფანტასტიკური შედეგი, რომელიც ჩვენ მივიღეთ, რასაკურველი არის ბატონი დავითის და ბარიატრიული ქირურგიის დამსახურება. თუმცა როგორ იყო თქვენი გზა, როდის რა გზა განვლეთ ამამდე და რატომ გადაწყვიტეთ ამ ოპერაციის გაკეთება? ესე იგი, ბოლოს, როდესაც ავიწონე, მე ვიყავი 161 კილო, ანუ 160 რო გადაცდა უკვე 1 კილოც, გადავწყვიტე, რომ ყველა გზა მეხმარა იმისათვის, რომ რაღაც საშუალება იმისათვის, რომ მე დამეკლო ეს წონა, იმიტომ რომ ფიზიკური ვარჯიშით წარმოუდგენელი იყო ეს ამბავი და მივაკითხე ბატონ დავითს, ისვისაც დიდ მადლობას ვუხდი, იმის მერე მე ვარ ძალიან გადასარევ მდგომარეობაში და ახლა რა მდგომარეობა გვაქვს? ეხლა ის მდგომარეობა გვაქვს, რომ -80 კილო ნაკლები ვარ 160-ზე და აი სიცოცხლე სხვანაირად გასული ოპერაციიდან 8 წელი. ოპერაციიდან აგვისტოში გახდა 5 წელი. 5 წელი. ბატონ გია, ხშირად კითხულობენ ხოლმე, იყო თუ არა რთული ოპერაციაო, თუმცა ეს კითხვა ალბათ ბატონ დავითისთვის უნდა შემოვინახოთ და თქვენ შეგეკითხებით, როგორი იყო პოსტოპერაციული პერიოდი, ანუ რა შეიცვალა თქვენს ცხოვრებაში?
ნუ იყო რაღაც გარკვეული პრობლემები, მაგრამ ეს ყველაფერი გადავლახეთ გენიალურად, ლამაზად, მშვენივრად. იქ ჩემი ბრალიც იყო რაღაც გარკვეულ პერიოდში რაღაც პატარა გამირთულდა, მაგრამ მე ზედმეტად მოძრაობა დავიწყე ოპერაციის მერე და ასე რომ მე ეს ყველაფერი დაალაგდა. რასაკვირველია, დათოს მეთვალყურების ქვეშ და დღეს გადასარევად გრძნობ თავს და ბედნიერი ვარ, რომ ესეთი ნაბიჯი გადავდგი ცხოვრებაში. ბატონო დავით, ერთი არის რომ ჩვენ ვთავაზობთ რადიკალურ ჩარევას პაციენტებს და ვიღებთ შედეგს, აი ისეთ შედეგს, როგორცაც ჩვენ ახლა ვხედავთ, თუმცა ხდება თუ არა წონის შენარჩუნება და რა უნდა გავაკეთოთ, რომ ეს წონა სწორედაც ანუ ბარიატრიული ოპერაცია მოქმედეს არ არის მარტო ვთქვათ საკვების რაოდენობის შეზღუდვა. ეს არის რეალურად ცვლის იმ ჰორმონალურ ბალანსს, რომელიც პასუხისმგებელია თქვათ კვებით ქცევაზე, ანუ მოკლედ რო ახსნათ, ანუ აქვეითებს შიმშილის შეგრძნებას და გაცილებით სწრაფად ხდება დანაყრების შეგრძნება. შესაბამისად, აქედან გამომდინარე პაციენტს ის თემა, რომ თქვათ მას არ ყოფნის იმ სწორი კვების დროს, თქვათ რაღაც გარკვეული რეჟიმის დროს, რაღაც რაოდენობა საკვების და ასე შემდეგ, ის უკვე თემა მოხსნილია ამ ოპერაციების მერე, მაგრამ მეორე არის სწორედაც რომ ჭარბწონიანობა ეს არის ძალიან მულტიფაქტორული დაავადება, ეს არ არის მარტო რომ ადამიანი ბევრს მიირთმევს, არა, ეს არის ძირითადში, ანუ ძალიან ბევრი ფაქტორის გამო შეიძლება დაიღოს მიღებული კალორია იყოს უფრო მეტი ვიდრე დახარჯული. და სწორედაც ამ ოპერაციის მერე პაციენტებს ეძლებათ შანსი, ანუ რადიკალურად შეცვალონ თავიანთი ცხოვრების სტილი. ის პაციენტები, რომლებიც ამ შანსს იყენებენ, ანუ მათ უადვილდებათ უკვე გაცილებით რომ გახდნენ უფრო ფიზიკურად აქტიურები, გახდნენ უფრო სოციალურად აქტიურები. ანუ ქირურგიას აუცილებლად უნდა დაერთოს ცხოვრების წესის ცვლილება და მის გარშემო ცხოვრების წესს და კიდე ძალიან ბევრ ფაქტორს, ფსიქოსოციალურ ფაქტორს, გარემო ფაქტორს, თქვა თუნდაც იგივე სამსახურის მჯდომარე წესს, ხო? ამას ყველაფერს მიყავს გარკვეულწილად, ეს არის ხელშემწყობი ფაქტორები, რომელიც ამ ობესოგენურ გარემოს გიას მინდა რომ მკითხო, როგორ შეიცვალა ბატონი გიას ცხოვრების წესი. მაგალითად დიეტა ამ სიტყვის სწორი გაგებით, ანუ როგორ შეიცვალა თქვენი კვების რაციონი და რა მოდელზე გადახვედით კვების? არავით არის დიეტა, აბსოლუტურად ყველაფერს მივირთმევ. ეგ არის რომ ულუფარი პატარა. ანუ ადრე თუ მივირთმევდი ბევრს და ერთიანად ისა ეხლა ამდენის საშუალება არ მაქვს რომ მივირთვა, იმიტომ რომ არ მიშვებს ორგანიზმი რომ მე გადამეტებულად ვიკვებო. ამიტომ ულუფა არის შემცირებული. ხშირად შემცირებული ულუფა ჯობია ვიდრე ერთხელ მიიღო ძალიან ბევრი კალორია. ამიტომ ესეთი გამომუშავებული მაქვს ესე. მაგალითად რაღაც გარკვეული პერიოდი ცოტას მივირთმევ, მერე უნდა გავიდეს მოხდეს ამის მონელება, მერე ისევ ცოტას მივირთმევ და ასე შემდეგ. ანუ გადატვირთული არ არის ორგანიზმის საკვებისგან, გამიგეთ, აი რომ უკაცრავად და გამაძღრობას რო ეძახიან, აი ესეთი რამე აღარ ხდება რა. თუ შეიცვალა თქვენი ცხოვრება. ფიზიკური აქტივობის მხრივ რას ლაპარაკობ, დღესაც 60 წლის კაცი ვარ, მე უკვე და მესამე სართულზე ამოვირბინე. მე როდესაც იმ სიტუაციაში ვიყავი, რასაც ეს სიმსუქნე ქვია, ყოველთვის თუ მაგალითად სადმე არ მუშაობდა ლიფტი, ბოდიშს ვაბარებდი, რომ ვერ ამოვდივარ და ფეხები მაწუხებს და ეხლა თამამად ადიღართ ნებისმიერ ეხლა თამამად ავდივარ, მე 14 სართულზე ვცხოვრობ, ერთხელ ლიფტი გაითიშა და არც მიფიქრია დავადე თავი და ავედი. ეს არის სწორედ შედეგი ამ ბარიატრიული ქირურგიის და წონის კლების ჩვენ საუბრობთ. ეს არის შედეგი არა მარტო ბარიატრიული ქირურგიის, ეს არის შედეგი ასევე თვითონ პაციენტის მონდომების შეიცვალოს თავის ცხოვრების სტილი. და ჩვენ საუბრობთ თქვენ გქონდათ კითხვა რომ არის შანსი შენარჩუნებას. ხო, შენარჩუნება ხდება მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ ოპერაციას თან სდევს ცხოვრების სტილის ცვლილება. ჩვენ ყველა პაციენტს ჩვენ ნახულობთ ჩვენი მულტიდისციპლინარული გუნდი, რომლის შემადგენლობაში არის კარდიოლოგი, თერაპევტი და ფსიქოლოგი. ეს ფსიქოლოგი სწორედაც ვიფასებს ჩვენ რამდენად მოტივირებული არის ეს პაციენტი. და ჩვენს რა თქმა უნდა უკვე ვაფასებთ პრაქტიკულად გარკვეულწილად კი, მთელი პროფესიონალების გუნდი მუშაობს, რამოდენიმე კლინიკაა ჩართული ამ ერთიან სისტემაში და აქედან გამომდინარე ჩვენ ყველა პაციენტს ესე ვთქვათ მიუხედავად იმისა შეიძლება ჩვენ ვიცოდეთ რომ მას აქვს ჭარბი ანუ წონის მხრივ და ვთქვათ სხვა ჯანმრთელობის მდგომარეობის მხრივ პარამეტრების მხრივ საოპერაციოა, მაგრამ ჯერ мотиваცია არ აქვს შეცვალოს, ამიტომ ჩვენ ვმუშაობთ რომ მას
გარკვეულწილად შევაცვლებინოთ ეს мотиваცია. უმეტეს შემთხვევაში რა თქმა უნდა გამოგვდის და მე ოპერაციაზეც ესე ვთქვათ ისინიც უკვე ოპერაციას ისედაც უნდათ, მაგრამ აი ცხოვრების სტილის ცვლილებასკენ უფრო გაცილებით უფრო აქტიურად მუშაობთ ოპერაციის შემდგომ ხედავთ мотиваცია ძალიან მნიშვნელოვანია. კი ბატონო, мотиваცია ძალიან მნიშვნელოვანია და მთავარია მათ სურდეთ რომ აი ბევრი მაგალითად ეხა ვინც სოციალურ ქსელებში ვთქვათ ახმაურებს და ეს ყველა ის პაციენტია რომელმაც რადიკალურად გაცილებით უფრო სოციალურად აქტიურები გახდეთ. ჩვენ ვსაუბრობთ სიმსუქნეზე და ვამბობდით რომ ის არის პრეკურსორი მრავალი დაავადების, მათ შორის კარდიოვასკულური სისტემა ზიანდება ამ დროს და ბატონ გი არის მაგალითი ნათელი იმისა, რომ როცა ადამიანი იკლებს წონას, ის მეტად ჯანმრთელი ხდება და თვითონ აღიარებს პაციენტი, რომ ის არბის უკვე მე-14 სართულზე. ბატონ დავით, მე რა მაინტერესებს, თქვენ ინარჩუნებთ თუ არა და ვხედავ აბსოლუტურად, რომ ინარჩუნებთ ურთიერთობას პაციენტებთან, მაგრამ დადიხართ თუ არა საკეიფოთ მათთან ერთად? იცით როგორი თემა არის, ეხლა პაციენტებთან ერთად საკეიფოთ მართალი გითხრათ, დრო არა აქ ამერი, თორე რომ არ არის და უკვე აღარც ის ასაკი აღარ მაქვს თქვენ ასაკში მართალი გითხრათ შეიძლება უფრო მეც კეიფზე ვფიქრობდი ვიდრე სხვა რაღაცაზე, მაგრამ თუმცა მე გთავაზობთ რომ არ ვიკეიფოთ, არამედ გავერთოთ და კარგი განწყობაში. გასართობას სამღერად და ასე შემდეგ, კი ბატონო ხშირად ბატონ გია რომ ძალიან კარგად მღერის ეს ყველას უცნობილია, თუმცა ვიცი რომ ბატონი დავითიც გადასარევად მღერის ისე რომ და აქვე მინდა ერთი კვლევის შედეგი გითხრათ, რომ მეცნიერებმა დაადგინეს, რომ მუსიკა გარკვეულწილად ხელს უწყობს საჭმლის მომნელებელი სისტემის გაუმჯობესებას და შესაძლოა რომ ხელს უწყობდეს კლებასაც წონის. ამიტომ მე გთავაზობთ, რომ ჩვენს მაყურებელს შევუქმნათ კარგი განწყობა და ამავდროულად მათ ჯანმრთელობაზე ვიზრუნოთ. სიმღერის დროს ენერგიას ხარჯავთ, ცეკვის დროს მოძრაობას მუსიკას და ალბათ არის. მე გთხოვთ, რომ ჩვენი მაყურებელს უმღეროთ და კარგი განწყობა შევუქმნათ და ჯანმრთელობაზეც ვიზრუნოთ.